ნო გიორგი, ჩვენ გათამაშება დავიწყეთ 5000-ით, რომელიც თქვენ ვერ მოიგეთ სამწუხაროდ. შემდეგ 10000-ით უკვე გავათამაშეთ. 20000-ით გავათამაშეთ. იბანო. Tesla მოგწონთ ჩემს გვერდით? როგორ? Tesla ჩემს გვერდით, ნახეთ, ელექტრომობილი. Tesla ვიგე. მომისმინეთ ჯერ, მომისმინეთ. ბადლობა. ბადლობა ევროპაში. შეიძლება მომისმინეთ. გიორგი, უბრალოდ ჩვენი ლამაზია. ბადლობა. ბატონო გიორგი. ბადლობა. ბატონო გიორგი, ერთი წუთი, ერთი წუთი. გესმით ჩემი? ბადლობა. ჩემი ხმა გესმით? ესლა არ მოგიგი, უბრალოდ გაჩვენეთ. კარგად გამოიყურება. აა, წინასწარ მუზეიმოს დამაცადეთ რო გითხრათ. აა, ბატონო გიორგი. ისე. სულ რამდენიმე წუთში თქვენ გააგრძელებთ ფინალის ყურებას და თქვენს ცხოვრებას. ოღონდ თქვენი ცხოვრება აი ახლა 2018 წლის 15 ივლისს შეიცვალა იმით, რომ თქვენ გახდით მილიონერი. გაგეთი შეს უკვე. გაგეთი შეს უკვე. გაგეთი შეს უკვე.